აი ეს არის აი ესეთი ლამეა. მე რომ მოვედი, ღამე მოვიყვანე მანქანა რა და გავსცენე. მაინტერესებდა და აი აქ არის ჩაყრილი ის რა ქვია. აი ესეთი ლამე რა. აი ამოვიღე რა. აი ესეთი ის არის ჩაყრილი შირი რა. სავსეა, გატენილია რა. ნუ არ გაფუჭდა კიდე. მოტორია გასაგებია. ეს გაწმენდა კი არა, ეს ვაფშე რა ვიცი. როგორ არ ხდება, შიგ გაიტანდა და იმას იზავდა. ო და თუ ხმა აქვს უკვე არაფერი არ შეიძლება. ხმა კი არა, ვაფშე. არა, არა ძმა. დაქუქე. დაქუქ ხო? ხო, დაქუქე. არა, ბიჭო, გაფუჭებულია უკვე დაქუქე. ხო, მაგრამ სულ ჩაამტვრეს. მივდიოდი ბათუმში ქართული ოცნების აქციაზე, გამაჩერა პატრულმა და მითხრა, რომ შენ დაარღვიე, გადაკვეთე ხაზი, წარმოიდგინე საბუთები. წარმოუდგინე საბუთი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არ საჭიროებს არანაირ საბუთის წარმოდგენას, არა გაქვს საბუთი, ჩვეულებრივ შეგიძლია კომპიუტერში გადაამოწმო მანქანაც, მძღოლიც. და შემდეგ მითხრეს არ მქონდა მანქანის პასპორტი თან და შემდეგ მითხრეს, რომ უნდა დააყენო საჯარიმოზე მანქანა. გაჩერების მიზეზი ზად რა დაგისახელეს? გაჩერების მიზეზი რომ გადაკვეთე ხაზი და მე არანაირი ხაზი არ გადამიკვეთია. უბრალოდ იყო მიზეზი ის, რომ არ ჩავსულიყავი ბათუმში და ყველანაირად ეცადნენ, რომ ხელი შეეშალა ჩემთვის. შემდეგ მივატრიალე ჩემი ფეხით მივიყვანე მანქანა, არ ჩამოსულვარ, იმიტომ რომ როგორც შეხედეთ, <laughs> აი ამიტომ არ ვენდე მე მათ, რომ მითხრეს უნდა თვითონ წაიყვანათ მანქანა, მოიყვანეს მძღოლები. მაგრამ არ გავატანე არავის, ჩემი ფეხით მივიყვანე საჯარიმოზე, გორის საჯარიმოზე დავკეტე მანქანა. ორი დღის მერე მივაკითხე, შაბათი კვირა დაემთხვა და არ მუშაობდა მე-12 ოთახი, სადაც ჯარიმა უნდა გადამეხადა. ორშაბათს მივაკითხე, ჩვეულებრივ მომცეს. შემდეგ თბილისში რომ ჩამოვედი, მანქანა შევატყე, საერთოდ ჩაქრა, გაჩერდა მანქანა და იმის შემდეგ მოვიყვანე ხელოსნებთან და ხედავთ, რომ რა არის გაკეთებული. გაფუჭებულია მოტორი, აქ არ შეიძლება ამ მოტორის შეკეთებას არ ექვემდებარება მოტორი. ამას რა თქმა უნდა ჩაუტარდება ექსპერტიზა და იქიდან გამომდინარე ვიმოქმედებთ ალბათ თუ რა უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა მოვიქცეთ, მაგრამ ამათან მნიშვნელობა არ აქვს, ეს ალბათ შემდგომ, როდესაც ეს ხელისუფლება წავა და მოვა ნორმალური ხელისუფლება.